რომინმე დაბლოკო, ეს არის დიდი პატივი მისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ყველაზე მეტჯერ ნაისერ მოვდივარ, რა თქმა უნდა, სტეფანეს დაბლოკავდი დიდი სიმ. ადგილებზე თუ შეიძლება. ალბათ დაბლოკავდით. დავბლოკავ აუცილებლად დათო ფორჩხიძეს. რომელ წევრს დავბლოკავდი და ნებისმიერს, რომელიც ვიცი, რომ ჩემი კონკურენტი და თუმცა მართლა არ გამომიყენები ამ ეტაპამდე ჯერ კიდევ და არ მგონია, რომ გამოვიყენო რა. რაღაცნაირად ადამიანის ნების ეს არის, რა ქვია, შეზღუდვა და იმიტომ კი არა, რომ ვთქვა, ჩემ კოლეგებს დავბლოკავ. უბრალოდ არ მინდა, რომ კონკურსანტ შეუზღელდა არჩევანის უფლება და ალბათ არ გამოვიყენებ. ვერცერც ეს ჩემს ფისებებში არ არის, სამწუხაროდ, ან სასიყვარულო, არ ვიცი, ეს შოუა, რა თქმა უნდა, ეს შოუ იქნებოდა, მაგრამ მე ამ ნაბიჯს ვერ გადავდი.